დღეს იშვა უფალი ბეთლემში, იშვა ბაგაში, იშვა საქონლის სადგომში და მიწვენილი იქნა ბაგაში. მაგრამ არა მხოლოდ ბეთლემში იშვება უფალი, არაბე. უფალი თითოეული ჩვენთაგანის გულში უნდა დაიბადოს. თითოეული ჩვენთაგანის გულის კარები უნდა მიაიყოს იმისათვის, რომ ჩვენში მივიღოთ უფალი. ჩვენ ვიყოთ ტაძარი ღვთისა, ისე როგორც დედაღვთისმშობელი გახდა ტაძარი ღვთისა და მან იტვირთა საკუთარ სხეულში უფალი. ასე თითოეული ჩვენთაგანი უნდა გავხდეთ ტაძარი ღვთისა და ჩვენს გულში უნდა ვიტვირთოთ უფალი. გილოცავთ კიდე ერთხელ ყველას დღევანდელ დღეს, ღმერთმა დაგლოცოთ და ახლადშობილი უფალი იესო ქრისტე იყოს თქვენი და სრულიად საქართველოს მფარველი. ღმერთმა ინებოს, რომ ეს წელი ყოფილიყოს წელი კეთილდღეობისა, თითოეული ჩვენთაგანის ოჯახისა. ყოფილიყოს წელი ჩვენი ქვეყნის ერთიანობისა, ჩვენი ხალხის ერთსულოვნებისა და ჩვენი ყველა დროებით დაკარგული ტერიტორიის დაბრუნებისა. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა აგახარებთ და ღმერთმა ეს არის წინვალე შობის დღესასწაული, მე მინდა მიულოცო მთელ მთლიანად ჩვენს მხარეს, სამცხე-ჯავახეთის მოსახლეობას, მინდა მიულოცო მთლიანად სრულიად საქართველოს მოსახლეობას, ეს არის უბედნიერესი დღე ქრისტიანულ სამყაროში და მრავალს დაესალმებით.